სოციალური საშუალო აღარ მოქმედებს ახალგორის მიმართულებით მოძრაობა 11 აგვისტომდე აიკრძალა. საოკუპაციო ხასთან მცხოვრები მოსახლეობისთვის აკრძალვა მოულოდნელი არ აღმოჩნდა. გადაადგილების უფლებას მათ პერიოდულად უზღუდავენ. მოსახლეობის აზრით ამის დე-ფაქტო მთავრობა მიანიშნებს, რომ ოსური პასპორტია საჭირო. თბილისში შეზღუდვებს აგვისტოს ომის 6 წლის თავს უკავშირებენ. თორნიკე კვარანჩხლაძის რეპორტაჟი კონფლიქტის ზონიდან. ახლა 11 აგვისტომდე ეს კრუგი ჩაკეტეს. მოძრაობა აღარ არის. მოჩვენე დეგრეწოდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით საოკუპაციო ხაზზე გადაადგილება აიკრძალა. შეზღუდვა ყველა გამშვე პუნქტზე 5 დღე იმოქმედებს. ეხლა 11-ამდე ვარ გამოვიდა. ვეღარ შეწავლენ, ვეღარ. გადავიდნენ და მოაყუჩებენ დაბლა საოკუპაციო. დუშეთის რაიონის ოფელი ოძისი ეს არის ბოლო პუნქტი, ამის შემდეგ უკვე აკრძალული ტერიტორია, რომლის გადაკვეთაც ცხინვალის იზოლატორით და რუბლებში გადახდილი გამოსასყიდით მთავრდება. ჩემგან ხელ მარჯვნივ სოფელი ოძისი მთავრდება. აქედან დაახლოებით 400-500 მეტრში უკვე ახალგორის რაიონი და სოფელი ახმაჯი იწყება. ადგილობრივებმა იციან, რომ ამ ტერიტორიაზე გადაადგილება მათ ეკრძალებათ. აკრძალვის მიზეზიც კარგად ჩანს რუსული სამხედრო ბაზა. ის რომ აკრძალვა აგვისტოს ომის წლის თავს უკავშირდება, ამაში ეჭვი არ ეპარებათ ოფიციალური თბილისის წარმომადგენლებს. საგარეო უწყება საკითხს ჟენევის მოლაპარაკებებზე დააყენებს. ინფორმაცია მიტანილი არის ჩვენს პარტნიორებამდე, ეს ცნობილი არის ევროკავშირის სამონიტორო მისიისთვის, ასევე ჩვენი მხრიდან ინფორმირებული არიან თანათავმჯდომარეები და ჟენევის შემდგომი რაუნდი, რომელიც შემოდგომის დასაწყისში ოქტომბერში გაიმართება, რა თქმა უნდა, სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად ამ თემასაც მიეძღვნება. მამას აქვს დროებითი ხასიათი და თვლით რომ მას თუ შევხედავთ უფრო ადამიანის უფლებები და გამომდინარე და იმ პოზიციიდან რომ თუ არ გვექნება ამაზე თუ მოახერხებთ რომ ეს თანამშრომლობის რეჟიმში გადავიყვანოთ, რამოდენიმე დღეში გაიხსნება ეს გამშვე პუნქტები. ოსურ მხარეს ეგრეთ წოდებული საზღვარი პირველად არ ჩაუკეტავს. დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლების შეზღუდვებს პერიოდულად აწესებენ. ხშირად აკრძალვა არჩევნებს და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს ემთხვევა. შესაძლოა ეს 8 აგვისტოსთან იყოს დაკავშირებული, რადგან როგორც ვიცი ამ თარიღს აღნიშნავენ. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ ეს სისულელია. მიუხედავად იმისა, რომ ახალგორის რაიონზე ოფიციალური თბილისის იურისდიქცია არ ვრცელდება, მოსახლეობის 9%-ზე მეტი ქართველია. ახლა დე-ფაქტო ხელისუფლება მათ არჩევანის წინაშე აყენებს. მომავალი წლიდან ადგილობრივებმა შესაძლოა ქართული პირადობები ოსური პასპორტებით შეცვალონ. ცდუნება მაღალი პენსია, კარგი ანაზღაურება და თავისუფალი გადაადგილებაა.